გამარჯობათ, მე ვარ თეა მათითაიშვილი, თქვენი ქიმიის მასწავლებელი. დღეს ჩვენ ვიმყოფებით მეათე კლასში და ჩვენი გაკვეთილის თემა ქიმიური რეაქციის სიჩქარეზე მოქმედი ფაქტორები. დღეს ჩვენ განვიხილავთ ქიმიური კინეტიკის საწყისებს, კერძოდ ქიმიური რეაქციის სიჩქარეს და მასზე მოქმედ ფაქტორებს. ქიმიური რეაქციის დროს ცხადია, იხარჯება მორეაგირე ნივთიერებები და მათ ნაცვლად წარმოიქმნება ახალი ნივთიერება ან ახალი ნივთიერებები. Თუ ჩვენ პარალელს გავავლებთ ფიზიკასთან, სადაც ვამბობთ, რომ სხეულის მიერ დროის ერთეულში განვლილი მანძილი არის სიჩქარე, ასევეა ქიმიური რეაქციის დროსაც. Ანუ დროის ერთეულში მორეაგირე ნივთიერებების კონცენტრაციის ცვლილება სწორედ გახლავთ ქიმიური რეაქციის სიჩქარე. Ქიმიური რეაქციის სიჩქარეს სქემატურად, ანუ მათემატიკურად შეგვიძლია შემდეგნაირად გამოხატოთ. As + b, რომელიც არის მორეაგირე ნივთიერებები, ტოლია C + d. Ანუ V საშუალო ტოლია C1A, ანუ A ნივთიერების დამატებული C2A, შეფარდებული T2-ს მინუს T1. Ეს ტოლია C1B, გამოკლებული C2B, შეფარდებული T2-ს მინუს T1 და ასევე მორეაგირე კომპონენტებისთვის C1, C, გამოკლებული C2, C, შეფარდებული T2 მინუს T1, ანუ CD ნივთიერებისთვის ასევე შეფარდებული T2 მინუს T1, ანუ დროის ცვლილებასთან. ქიმიური რეაქციის სიჩქარის განზომილება არის მოლი ლიტრი წუთი. ესე იგი, იმისთვის, რომ ქიმიური რეაქცია წარიმართოს, საჭიროა მორეაგირე ნივთიერებების მოლეკულები ან ნაწილაკები შეეჯახნონ ერთმანეთს. Რაც უფრო მაღალია მორეაგირე ნივთიერებების კონცენტრაციები, შეჯახებათა ალბათობის რიცხვი, რა თქმა უნდა, უფრო მაღალია. მოდით ახლა ჩემს მიერ ჩამოყალიბებული აი ამ ჰიპოთეზის დასადასტურებლად ჩავატაროთ მარტივი ექსპერიმენტი. ამისათვის მე გავიკეთებ აუცილებლად ხელთათმანებს და გავიკეთებ სათვალეს, რათა ჩვენ დავიცვათ უსაფრთხოების წესები და ჩავატაროთ რეაქცია ყარდან თხევად ნივთიერებას შორის. კერძოდ, მე ორ სინჯარაში წინასწარ მოვათავსე მარმარილოს ნატეხები და მარმარილოს ფხვნილი. მინდა გითხრათ, რომ მისი ქიმიური ფორმულა არის კალცი CO3. იმისათვის, რომ თქვენთვის უფრო თვალნათელი გახდეს მიმდინარე პროცესების აღქმა, მე ორივე შტატივს გამოვწევ უფრო შუაში და დავუმატებ მას ერთი და იგივე რაოდენობის მარილმჟავას. ამისათვის მე ვიყენებ მზომ ცილინდრს. მოდით დავუმატოთ ჯერ ნატეხებს და მერე დავუმატოთ აი ნახეთ, ფხვნილის შემთხვევაში რეაქცია იმდენად სწრაფად წარიმართა, რომ მოხდა სინჯარიდან მისი გადმოყრაც, ხოლო ნატეხების შემთხვევაში რეაქცია რა თქმა უნდა წარიმართა, მაგრამ გაცილებით უფრო ნელა. რატომ? რა არის ამის მიზეზი? ჩვენ ვიცით, რომ და ზოგადად არ ნივთიერებაში ეს მორეაგირე მოლეკულები, რომელთა შეჯახების შედეგადაც წარიმართება ქიმიური რეაქცია, მოთავსებული არის მის ზედაპირზე. და შესაბამისად, რაც უფრო მეტია ნივთიერების კონცენტრაცია, მით უფრო მაღალია აი ამ მოლეკულების რაოდენობა, რომლის შედეგადაც მიმდინარეობს ქიმიური რეაქცია. სწორედ ამიტომ მარმარილოს ფხვნილის შემთხვევაში ქიმიური რეაქცია წარიმართა გაცილებით უფრო
უпроსტრაფად ვიდრე წარიმართა მარმარილოს ნატეხების შემთხვევაში. უკვე აღნიშნეთ და ვთქვით და განვიხილეთ, რომ ქიმიური რეაქციის წარმართვისათვის აუცილებელია მორეაგირე მოლეკულების ან ნაწილაკების ერთმანეთთან შეჯახება. თუმცა ეს არ არის საკმარისი. აუცილებელია ამ მოლეკულებს ჰქონდეთ ენერგია, რათა წარიმართოს ქიმიური პროცესი. Სწორედ აი ამ ენერგიას ეწოდება აქტივაციის ენერგია. Ანუ რაც უფრო მაღალია სარეაქციო არის ტემპერატურა, მით უფრო მეტი აქვს აი ამ მოლეკულებს ენერგია და შესაბამისად ეს განაპირობებს ქიმიური რეაქციის სიჩქარის გაზრდას. აი ეს დამოკიდებულება, ანუ ქიმიური რეაქციის დამოკიდებულება ტემპერატურაზე გამოიხატება ვან ჰოფის წესით. Კერძოდ, რას გვეუბნება ვან ჰოფი, რომ სარეაქციო ნარევის, ანუ ტემპერატურის ყოველი 10 გრადუსით მომატებისას ქიმიური რეაქციის სიჩქარე იზრდება 2-4 ჯერ. ეხა მე თქვენ წინასწარ დაფაზე დაგიწერთ ვან ჰოფის წესის მათემატიკურ ფორმულირებას და ერთ პატარა ამოცანას, რათა უფრო კარგად გავიაზროთ მისი განხილვის მაგალითზე, თუ როგორ გავლენას ახდენს ტემპერატურა ქიმიური რეაქციის სიჩქარეზე. Მე როგორც უკვე თქვენ გითხარით, დაფაზე დავწერე ვან ჰოფის წესის მათემატიკური ფორმულირება, სადაც ფორმულაში ჩვენ ხედავთ, რომ მეორე რეაქციის სიჩქარე, სადაც უკვე ტემპერატურა გვაქვს მომატებული, ტოლია პირველი რეაქციის სიჩქარე, ეს არის ლამდა ტემპერატურული კოეფიციენტი, რომელსაც ხარისხად აქვს ტემეორეს მინუს ტემპირველი გაყოფილი 10-ზე. ზოგადად ამ მოსაზრების უფრო კარგად გასაგებად მე თქვენ გითხარით, რომ დაფაზე დაგიწერდით პატარა ამოცანას, რომლის პირობა შემდეგში მდგომარეობს, რომ 50 ცელსიუს გრადუსზე რეაქცია მთავრდება 125 წამში, შემდგომ მოხდა სარეაქციო ნარევის ტემპერატურის გაზრდა, კერძოდ იგი აწიეს 70 ცელსიუს გრადუსზე და გვეუბნებიან, რამდენ წამში დამთავრდება ეს რეაქცია, თუ ლამდა, ანუ ტემპერატურული კოეფიციენტი ტოლია 3-ო. ჩვენს მიერ უკვე დაწერილი ფორმულის საშუალებით შეგვიძლია ამ ამოცანის ამოხსნა, კერძოდ VT მეორე ტოლია, VT პირველი ჩვენ ვიცით, რომ არის 125, რომელსაც გავამრავლებთ 3, 70 გრადუს მინუს 50 გრადუსი გაყოფილი 10-ზე. აქედან VT მეორე ტოლია 125 გამრავლებული 3-ზე, 3-ის კვადრატზე. იმიტომ რომ 70-ს რომ 50-ს გამოვაკლებთ 20, გაყოფილი 10-ზე 2. ანუ VT მეორე ტოლია 125 გამრავლებული 9-ზე და მივიღებთ 1125. ესე იგი, თუ ჩვენ რაც განვიხილეთ ახლა ქიმიური რეაქციის სიჩქარეზე მოქმედი ფაქტორები, ეს არის როგორც კონცენტრაცია, როგორც ტემპერატურა და მინდა გითხრათ, რომ ქიმიური რეაქციის სიჩქარეზე კიდევ მოქმედებს სხვა ფაქტორები, აი ეს ყველაფერი ერთად თავმოყრილია მოქმედ მასათა კანონში. ანუ რას გვეუბნება მოქმედ მასათა კანონი? მოქმედ მასათა კანონის თანახმად, ქიმიური რეაქციის სიჩქარე არის მორეაგირე ნივთიერებების მოლური კონცენტრაციების ნამრავლის ტოლი. ანუ ჩვენ მათემატიკურად თუ ჩავწერთ, რომ A პლუს B ტოლია C პლუს D და აქ A, B, C და D არის სტექიომეტრიული კოეფიციენტები, ქიმიური რეაქციის სიჩქარე ტოლია K, C, A გამრავლებული C, B. მე წეღან გითხარით, რომ კიდევ სხვა ფაქტორები ახდენს ქიმიური რეაქციის სიჩქარეზე გავლენას. მათ შორის არის კატალიზატორიც. ჩემი დავალება იქნება, მოიძიოთ ინფორმაცია, თუ როგორ გავლენას ახდენს კატალიზატორი ქიმიური რეაქციის სიჩქარეზე. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ განვიხილეთ ქიმიურ რეაქციაზე მოქმედი ფაქტორებიდან ტემპერატურის გავლენა, კონცენტრაციის გავლენა და თქვენი დავალება, მოიძიოთ ინფორმაცია კატალიზატორის გავლენის შესახებ. გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.